გადაცემა სამზარეულო სომები. წარმოგიდგენთ ახალი Coca-Cola Zero. Проекти спонсория Samsung-ის ჩასაშენებელი და დისპლეი ტექნიკა. შექმნილია შენთვის, შენ მიერ. გადაცემის მთავარი პარტნიორია Inch Group-ის სამშენებლო მიმართულება. In Development-ი დიდი დიღომი. სახლი, რომელიც შენდება შენთვის. გადმოდი, შინ. აი სახლური, ჯიგრული, სუფრა არის გაშლილი. Ნამდვილი სახლური ქერცი, ნამდვილი სახლური თეფში. Სერიოზული ბრძოლა გელოდება თქვენ გავდება. Ველოდები მაღალი დონის სოუს მადამ ბოვარს ჩახოხბილს და ეგრეთ წოდებულ პაფლოვსკის. Ემო არ მომწონს. ვაიმე! რაღაცა ვერ არის. უპა! ეს არის ყველაზე ტრაგიკული მომენტი, ვაიმე. მართლა თავრუნობ და დასაცვიცავ. მიშნენი ზონისაც ველოდებით ნატა. მე ტელფონს სავდებ ოსტრიზე და ღმერთს ვანდობ გარიგებას. გამარჯობა. შემოვდივარ და ვხედავ აი სახლური, ჯიგრული, სუფრა არის გაშლილი. ძალიან ნაცნობია ჩემთვის ყველა კერძი. ბევრი მათგანი ძალიან საყვარელია და ნუ დავალებას გააჩინე ნახო. ხოი, დიდი იმედი მაქვს, ამების კეთება არ მოგვიწევს ახლა. დღევანდელი თანამედროვე გასტრონომიის სუპერსტარებს თბილის ალამი ჩვენი მხრიდან. ჩვენ მართეს? ხა. Ну, სუპერსტარობის რა გითხრათ, მაგრამ ამ პროექტის 8 საუკეთესო წყვილს მოგესალმებით. სტარობამდე ჯერ ბევრი გიკლიათ. კატია, სასიამოვნოა შენი დაბრუნება. უნდა აღინიშნოს, რომ გიორგი ძალიან ბევრი იშრომა და ადგილი შეგინარჩუნათ. რაც ნამდვილად სასიხარულოა. ისე უკეთესო. და აქვე შეგახსენებთ, რომ დღეს ორი წყვილი კვლავ დაგვტოვებს. იმასაც შეგახსენებთ, რომ გამარჯვებულ წყვილს გადაეცემა საჩუქრად ოროთახიანი ბინა Inch Group-ის კომპლექსში, In Development-ი დიდი დიღომი. საცხოვრებელი სივრცე, რომელიც შენდება თქვენთვის. გადმოდი შინ. როგორც ხედავთ, თქვენს წინ დგას მაგიდა. ამ მაგიდაზე კი თქვენთვის და ყველასთვის კარგად ნაცნობი ოჯახური და სახლური გერძები. ზუსტად იმ სახით, როგორითაც ბევრჯერ გვინახავს. ნამდვილი სახლური ქერცი, ნამდვილი სახლური თეფში. ჩვენ ძალიან ვაფასებთ ნამდვილ სახლურ გემოებს, თუმცა გვინდა, რომ ეს გემოები მაღალი სარესტორნო სტანდარტის და თქვენი იდეებით გამდიდრებული წარმოადგინოთ. თუ აქამდე არ გიფიქრიათ, როგორი იქნებოდა ჩახოხბილი მიშლენის რესტორანში, ეხლა მოგიწევთ, დაფიქრდეთ. მაგიდაზე მოთავსებულია დაფები. ამ დაფების უკან კი აწერია ნომრები. თუ შეხვდათ ერთიანი, ეს ნიშნავს იმას, რომ არჩევანს აკეთებთ პირველი. თუ შეხვდათ რვიანი, ესე იგი ბოლო და თქვენი არჩევანი გაცილებით წირია. ეხლა კი სათითაოდ მობრძანდებით და დავიწყოთ არჩევა და დავიწყოთ მარცხნიდან. ან გადანინე. მე ვერჩია. თუ იღებ მაქელა პასუხის გებულას საკუთარ თავზე არიჭი. გადავწყვეტთ, რომ ანკამა იყოს თავის თავზე ჩვენი ციფრის არჩევა. ვუყურებ, ფიქრობ, რომელი ავიღო, რომელი ავიღო, ნუ აი ვა, დაფადავს და რაღა მაინდამაინც ყველაზე საშინელება მე უნდა ავიღო და ხო თავი შეიძლება. არა, არა. 8 ანუ
Pevaze bolo birchev. Bedi gvakhos tven unda. Igbali tven karesa. Nau dardi da Nino. Amovote khamat pirveli. Ha. Şemdegi Natalia da Georgi. Ai ai de. Trenieri. Uplisul o da guanța tu șeileva. Da, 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 Georgi, tu șeileva. Luke, bă, modit! Igis ciubie. Woohoo! Bravo! Luke, bă, modit! Ai, numre bigasa gebiam. Magra Olmas cavacetele, ti disiam o nebit. Georgi de Katia, cu ei nu da gake tot. Esar ceva nip, iruele ma aserom, tot. Tolma. Gargi. Tolma. Tolma. Da, ire tolma. Papu, iruele ve gamselma, ai ho tolma. Ce ne-ai ce-a făcut la urmă? Rai, res. Natalia da Georgi, tu e Nigeria. Bravo. Apia No darida Nino. Tu ai gwaq sversi ara ojakhma ojakhura do ojakhuri ma vamzadot da ras fikrot magaze mara gadavkhedot ma ichmas. Chveni eria. Gadavkhede kha supras, aket ostri, aket chiji biji da akir madam bovari. Da havitje madam bovari. Urtulesi ikneba makerdzidan gaaketo magali donis are konokhe. Madam bovari, ratio madam bovari. Uplisulo da gwantsa mobzandit tu sheileba. Rogorc miminoshia me Telepson sau de ostrize, dar mepsoam domgarigemas. Am izgarat eu cu dar sara umar, cam gurgeanele, iar cu da unde de hana se urla parage. Sauzi? Nu, nici eu nu e. Magram are gadimo usuiti vipcept sauz. Sauzi. Sauzi? Are gadimo usuit. Calgi, genieria. Magi da se dar cele ari radkma unda shuba radkma unda krabis salati radkma unda ragats gaugebali romelis mere aghmotsa ro chiji biji ari da aplotski saucha eseti ushno ari kneba albat mash ase tkven qvelam gaaketet tkveni archevani ar dagavitsqdet chveni motkhovna inarchuneb erdis khasiats gemos da khmnit magali donis Catane metrove bucăți. Sulul salarii se setim artivi, am dat o lebișe sruleba. Da, guițe, salim, beuri detalii de picri. Pirveli od hitzveli romelic cooking sites pe Sarian. Ciorena da Iracle. Natia da Georgi. Luca da Luca. Da, quella ze Irblianevi. Anca da Nine. Seriozul liberzola geodevet, magavreva. Am odheuli dan, etidat oeb proiect. Ura trebuie tiravit, da girceft, naclebi șeptoma da ușot. Ținac de ce întrebași, ai im caridam, mogiceft, sahlis kenzasla. Moim zadet. Saier to dar ichneba martivi, magram, ola prizgala ketetrom, gamovi onot, magali, clasis, kerci. Tahoțili, sousi. Anca danine, gebe să-mi trebuie să mers. Მეგობრებო, თქვენ ყველამ გააკეთეთ თქვენი არჩევანი და დროა გადავიდეთ მომზადებაზე. Იქამდე აუცილებლად უნდა მოიმარაგოთ პროდუქტები Magneti Max-ში, ინვენტარი Apinox-ში. Რა თქმა უნდა, არ უნდა დაგვავიწყდეს ისიც, რომ საუკეთესო კერძის მოსამზადებლად აუცილებელია ლულპაკის კარაქი
შეგიძლიათ მიბრძანდეთ? წადი შენაფინოში. აი მე ჩალი ჩაპლინსკა. გაფრთხილებთ ველოდები მაღალი დონის სოუს მადამ ბოვარს ჩახოხბილს და ეგრეთ წოდებულ პაფლოვსკის. შეგახსენებთ, რომ სამზარეულო აღჭურვილია Samsung-ის ჩასაშენებელი ტექნიკით. თქვენ გაქვთ ზუსტად 1 საათი და ეს დრო ჩაირთო. ირაკლიმ დაიწყო ხორცის დამუშავება. შენი საქმე შენ იცი. მე ვამზადებ ტრუფელის პასტაზე დამზადებულ ცხიმს, რომელიც ჭირდება უსმეულის მოსაბრაწად. მედი, მედი, მალე, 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 მალე. მალე უნდა მოვამზადო ინგრედიენტები ფარჩისთვის, რომ დროზე დავადგა ცეცხლზეს აფსახავს ქვაბში, რომ მოასწროს მომზადება და მერე შესაბამისად მოასწროთ თლიანი კერძის აწყობა. ანუ მთავარია, რომ ჩვენი ხორცი იყოს წვნიანი, არ გამოშრეს და შენარჩუნებული ქონდეს ტრადიციული ხორციანი მაკარონის გემო. აი მაშინ თავს ჩავყოფდი რა. მეც სიამოვნებით. დამწვარ პურს ვალბობ. რძეში და ვიწყებ დამწვარი პურის ემულსიის კეთებას, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე გემრიელი კომპონენტი არის ჩვენი კერძის. ხორცი ჩადგიქთ ხო? მალე. ძიო, ერთი წუთი დავყრი იმას. აი, კარტოფილი ხო? კარტოფილი. თუ რა გინდა იყოს? არაფერი, არაფერი, მე მინდა ხო? ცომი მოზილე, ცომი დაიწყე. თავარია ცომი დაიწყე. ხორცი ჩავდეთ ქვაბში, მე ვიწყებ ცომის მოზელას, ნათია იწყებს სოუზის სოუსის გაკეთებას. აი, ცომი, ცომი ქენი ხო? აი, რა იყო? კალექს შევაზავე ნიორით და ოქროხუშით, ქათმის, კერძის, კანს და ხორცის შორის, რომ გემოები ჩამჯდარიყო და თან ქათმისფერი დაერბილებინა. ხო დავაკეთეთ ბასოს და გიძის ეთი. უკა იდეალური, ძალიან მაგარი არის, ძალიან. რა თქმა უნდა, ბასო ჩავდეთ კიდევ საქმეში და ჩემეზე იდეალური ზეთი გამოვა. ანუ ეჭვი არ მეპარება, რომ იდეალური გამოვა ბასოს დამსახურებით. ბასო მიყარხარ ისევ. არ დამვიწყები ხა. ქათამი უკვე დავამარინადე და მზათარეს უკვე, რომ ღუმელში შევუშვა და მიხედავთ გადავიდეთ სხვა საქმეზე. ეხა მე იცი რა სვიზამ? აბა. აა შენ ხახვი მინდა ჯერ? ჩაპარო იმაში. ვსიო, ის უკვე გაიმაშინდა და. გინდა ხახვი დააჭერი, მერე გიორგის რას ეძახი? არა. იმას თავი საქმე აქ. კარგი. ეს არის ნახევარი პროცესი არის ნათია, რომ როგორ უნდა ამუშავოს გიორგი. ისეთი რაღაცები რომელიც ლამაზად და ისე არის გასაკეთებელი რა პროპორციულად უნდა გააკეთოს გიორგი. მე ყველაფერს ვარ ვიტყვით. ზემოდან ცოტა სხვანაირად დაგეხმარა. რატო ჩაგრავ შენ ჩვენ გიორგის, ა? ეს ხახვიდაც არის გვეყოფა ყველაფერი. არის, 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 არის. ვсё, ესეც აი აგერ არის, ეს თავების უშენი. არა, შენ რა მინდა, იცი ბალზამიკო ჩაიმას ხელი. ბალზამიკო, ოკეი. ხო. კაი, ბალზამიკო წავიდა. ასია. ნელა. ყველაფერს ვაკონტროლებ. ის გადავარდა ნელა, ეს ბალზამი. ან ყველაფერს ტრაფად მინდა. თა გიო მინდა გააკეთოს, თან მარტო მე არ მინდა რომ გავაკეთო, მაინც გიო მინდა რომ გააკეთოს. მადამ ბოვარის სოუსი ქემა ჩვენი გაკეთებული მაიონეზი. ანუ 10 ინგრედიენტი აქვს. ძალიან ბევრი ინგრედიენტი. ბევრი ინგრედიენტი აქვს. ბრავო, 10 ინგრედიენტი შორენა ყოჩახ. და ცხელი სოუსი კიდე. კარტოფილი, სულგუნი, პომიდორი წავა ფენა-ფენა, სპეციალური აქ ცხიმი გვაქვს გამზადებული და ნუ ნახოთ რა იქნება. ეს იქნება პასტის ცომი. იმედი მაქვს თან კარგი პასტის, რომლისგანაც გავაკეთებთ ფირფიტებს და ღუმელში გამოვაცხობთ ფირფიტა, მერე ხორცი, მერე სოუსი ფირფიტა. სამწუხარო ის არის, რომ რამდენად ყველა კარგადაც არ უნდა მიდიოდეს, ერთი მაინც გავარდება. ეგ გარდაუვალია.
Da, es skelia, ho, axa da es, nahe? Es axa skelia, ho. Mere naghebi ho unda. Autsilablat skelia mag naghebi mietsi. Irakli. Ho, me khameshen argi qurep magaze. Shen gainakhebs mere sit. Ar vitsi, meshen magaz rami etsi da iqavi tkhilat ra. Arajin skheli sousi, tavdapirvelad unda iqos tkheli da shemdeg unda gaskheldes. Kide skelia, ho. კი, ნაღები არ მიეცი. ვაძლევა, ინგრედიენტები არ გააკლო, დედიკო. ეს ახლა კიდე თხელია, ხო? კიდე სქელია, ხო? ხო და გავგეჯდები, არ თხელდება. ისინი რაღაცა ვერ არიან რა. ვერ გავათხელ ეს. და მე ადუღებულ წყას მიცემ თურამე და. კაი. იმიტომ ძალიან დიდი ხანი დავკარგე უკვე ახლა ამის რევაში. დაი დავადგით თუ არა соуსი, გათხელდა მომენტალურად როგორც შეიძლება. ვეღარ უძლევა უკვენცამ. ნახე, არ იკვრება. ფებრწვი უძილავ, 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 მაინც არ იკვრება. ანუ უკვე მაცი ვარ შუა უნდა მედოს ეს. ჯანდაბა. ვა, მთავარია რომ ნინი არ ანერვიულდეს ახლა ეს პატარა შეცდომა დასაწყისში. სამი ისეთი არ გამოვიდა როგორც მინდოდა, მაგრამ იმედი მაქვს რომ მაცი ვარში ეშველება. ცომი სანამ მაცივარში ისვენებს, ანკას მომზადებულ მწვანეზეც ვიყენებ, რომ მწვანეზეც სემუს გაკეთო და უკვე გაკეთებული მაქვს დამწვარი პური სემუსიაც. ამასა კინძი, ნიორი, რეჰანი, კარაქი, რა თქმა უნდა, საფუარი და გამოვაცხობთ ნაკვერჩხალზე. იდეალურად მივდივართ. აქ ხომ თავარ соус ვაკეთებ, რომელიც გემო უნდა მე გადავწურავთ ამას და აქ იქნება სერვირებისთვის ხორცი, ოღონდ ბულიონს დავამატებთ ამას, რომ ერთი გემოები ქონდეს. აუ, ერთი პატარა მეც წავამე, რა. კაი, მეძრა. კარგი, გეხვიწები, პატარა აქტივია მომეწონა. შენ რომელი გინდა? რომელი გინდა? მე ჩვენ მარწყვები მოგოცი პატარა და პატარა? ორი მარწყვი, ორი მარწყვი, ორი მოცხარი. მეც მინდა. კი, ბატონო. ორი მოცხარი. ერთი ბროწეული და ჩემი ბანძური წონე არა უშავს რაღაცა იქნება არ დავიკარგებით ხო იცი იმ კარგად არ მოზალილი ცომიდან მაინც გვახერხებ რომ რაღაც ნაწილები გამოიყვანო რომელიც კარგად არის მოზალილი და რაღაცა გამოდის მაგრამ რომამდე მაინც არ ვიცი რა ცომის მოხარშვის და გაციების პარალელურად ვიწყებ ხახვის ჩიფსების შეწვას იმიტომ რომ ერთადერთი ხაშუნა ელემენტია რომელიც ძალიან ჭირდება ჩვენ კარს მე ვიწყებ სანამ ნინე აფრთხელებს ნელ-ნელა აწყობას რომ დრო მოვიგოთ შენი ცი ესენი გასატეხი ჩემი ბაღის მწვანილი პრასა ბოლოკი პიტნა ტარხუნა თუ კიდე მე პრას მე ბოლოკ მე პიტნა ტარხუნება რატომ შენ არ გეპრას გებოლოკ მე პიტნა ტარხუნება ე ეს ქათა მექანიკეთ გადაკისერ მხარ ბარკალნისკარ კურტუმდება ხანაკეთ გადმოკისერ მხარ ბარკალნისკარ კურტუმდება გაიმეორე გაიმეორე კაპიკია კაპიკებულა საკაპიკი ჩაკაპიკებულა სხვანაირად ენას ვერ წეხავ. ოჰო, ნათია. მიდი, მიდი, მიდი. ირაკლისთან ვისწავლი? შენ გადადი და დაანაკლო. ირაკლის კონკურენციას უწევ. გაჯობა, ირაკლი. აა! ლუჰუ! ეს გაი აქ ეს დაიჭირა მაშინ ეს ხელი მიწი ახლა და აა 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 როგორც იქნა დავასრულეთ აწყობა ფენა-ფენა ჩვენი ხორციანი მაკარონის და შევშვით ხუბელში და ძალიან ცოტა დრო გვაქვს დარჩენილი იმისთვის რომ ბოლომდე დასრულდეს კერძი. ძინჯავ ამ არაჟნის соуსთან რეცეპტორები პირში ესე შემეკეთ. მარილიანია რა. მარილის გარდა ვერ აღვიქვა ვერ აფრი. მე არ მიმიცია მარილი, ჩვენ არ მიგიცია და რა უბედურება. მე ჩემი ზესტაფონები მედარდება, შენ რაღაცა შორენას დაბნეული დგას ხია. ანუ соуსი გამოვიდა მარილიანი ცოტა დავამატეთ ინგრედიენტები და მე მგონი ყველაფერი. და ახლა ვეცდებით რომ ისევე დავაბალანსოთ გემოები, თორე არ ვიცი რა, იმიტომ რომ კიდე თუ მარილზე მოხსნა, შეიძლება ეს ნიშნავს რომ ვერ ისვალისწინებ ჟიურის რაღაცნაირად, მაგრამ ღირს რომ გაგაგდონ. ქვიანია ესი. წავედი მე კაცს ქვემო. მიდი, მე მიდი, აბა გაიგე. მე ცოტა მედარდებიანი, შენ ჩავხედო მაცადე.
Ochi aghira clira, nacheri da agdo. Suki da agdo idealu. Kapsin ce sausi, sausi, dar nu ai armon sal. Kemo armon sal. Tu sausi argamo guida, kemo e bivere ich neva isteti da, mi vedem salian di cenișmas. Sumel sausi nu fani de da vatri. Poți vedeți me dar ac prachte va. Ძალიან ცუდ დღეში ვარ, იმიტომ რომ სოუსის გემო არ ჭდება. საერთოდ არ მომწონს. მარცვლა. ნახოთ, ნახოთ, ეჯერ ჩაჩუჩება ისტორია. ხო და ნუ აუცილებელია რომ სოუსის გემო იყოს ზუსტად ისეთი როგორიც ჩაფიქრებული. გიო. ხო. ვაიმე. ნუ ნერვიულო, ნუ ნერვიულო. ძალიან ნერვიულო, მართლა ძალიან ნერვიულო და უკვე თავი აბა, ვაი მე რამცი, ცოტა შემორტყმა მინდა მე. მიდი, რეჰანი, უეჭველი, უეჭველი და. მართლა თავბრუნებო და თასფიცა ვარ. წავალი შეიძლება შეგასხავთ თლაფან, ჰა? ხო. ეხა ნათიას დაკარგვა, არაფერში არ გვაწყობს. დავაი, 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 დავაი. ნათია უნდა დარჩეს კონტაქტური. და ნუ არ დავარდე, არ დავარდე. გამიჭერ? აქეთ სოუზი არ გამოდის, აქეთ ნათია უნდა დაეცეს და მე დაველოდო როდის დავიჭირო, მოკლედ საშინელება ხდება. ანუ ბულიონი, მოდი ბულიონი დავამატოთ რა. იმას. ნათია ბულიონს მახსენებს. ეს არ მახსოვდა ვაშე თუ ქონდა ხედავ რა кай გახსენე. აი. ხედავ. მე რო არ ყავდე რა გეშველება. და უბრუნდება ჩოულ ფორმას. кайა, кайა. ოჰო, кайა. ჩადე. აუ, ძალიან მაგარი. გასინჯე. ჩო რა кайია. იდეალური соусია ჩემი აზრით. ეს რა არის? ეს არის ცხელი соуსი. ამას აქ. ამას აქ მარილი? არა, მარილი არ აქვს ფაქტია. ბევრი თან. ხო. ნიორი მე მიეცეთ. მიეცეთ ნიორი და. ო, აბა საერთოდ არ ეთყობა. გემო არ აქვს. შეფირაკლი მითხრა, დავამატეთ და დარწმუნებული ვარ, რომ გამოსწორდება. ჩახმობილის მასა კეთდება და უკვე მეტაბზია, რომ დასრულდეს და გაკეთდეს როგორც ჩვენ გვინდა. გავსინჯოთ. აბა როგორია შეფ? გემოები გააძლიერეთ რა. გასძლიერებელია? გასინჯე და მიხვდები რა შეიძლება პრობლემა. გასინჯეთ ხალხო. იდეაში ჩვენ გაკეთებული ვაქვს უკვე კინძის სეთი და ვფიქრობ, რომ კინძის სეთი დააბალანსებს ამ გემოებს და არ დაჭირდება სოუსში გემოების გაძლიერება, რომელიც გავს. და არა გაქვთ ბევრი დრო დარჩენილი, რომ იცოდეთ. 7 წუთი არის დარჩენილი და ვასრულებთ ქათამს და პური ფჭობა გამოსაცხობი. ეგ პური მოასწრებს? ძალიან გემრიელია. მოასწრებს? რა თქმა უნდა. თავდაჯერებული ხარ შენ? ეს რომელია? ხო, ამასაც გავსინჯავ. შავი მოცხარი მაყურით. კი, გავსინჯავია მოყურით. ფერი სტრუქტურა იდეალურია, როგორიც გონება წარმოგინდა ზუსტად ისეთი. აბა, რა იქნება? ახლა მე დავასვენო ეს, რომ მოითქვა სული. თავარია დედიქა. მოდი რა, აი ჩამოჭერი რა, სანამ დაასვენებ. შიგნი ნახოთ რა ხდება. მანამდე დაასვენე, მაცადე. ბიჭო, შიგნი რა ხდება. მაცადე, მართლა ნუ მიგზავნი ამ სტუნებებს, არის წესი რომ დაასვენო 5 წუთად, ნუ დაასვენო ამოასუნთქო. დაუყურებ ამ ხორცს და თან მინდა რომ გავჭრა, თან არ შეიძლება რომ გავჭრა. თან აქედან მესმის რომ გაჭერი, გაჭერი. შინაგანი ხმარას გეუბნება. შინაგანი ხმა მეუბნება რომ დაასვენე, თუ არ დაგასვენებს გამჭე. შეფირაკლი. როგორია ეს აბა? რა? ესე რა გიწრა ეხა როგორი? ვერ ხედავთ ეხა დავითა, ვერ დავიჯებო ვერ ხედავ. გაჭერი? არა ჯერ ვასვენე. აბა რა ნაგაიგოს დედი? იო, თუ არ გაჭერი აქედა რა შევხედავ? თიცრაფერა აჭერ და შენ რას გძრო მე უნდა შევხედო? არა დედა, იდეალურია. იდეალურიაო. ირაკლემ ხო? იდეალურიაო. ჩაიყვარდა. ეს რა ნეჭებია? ესე. ეს შემიწვი ეს იმას რომ იწვი. და შეიწვი დედა. მეგობრებო, ბოლო 5 წუთი დარჩა და მე მგონი სერვირებაზე გადადიხართ უკვე თუ რავშვები. ორგანული
ფროში დავასხინდა მელოჩი ჟიზნის ხელსახოცით გადავწმინდეთ. მეტი არაფერი არ არის საჭირო. სა. რა გავაკეთე? რა გავაკეთე? თეფშები. ნათია და გიორგი ასრეებთ. ოღონ ობიექტურად ასრეებთ. წესით, აი ხა ხორც გადმოვიდებდა. წესით არა, ასრეთ თუ არა. კი. უკა პური უკა. მოკეთე, მოკეთე. ჩვენ გამოვიყენეთ ნაკურჩხალი პურის გამოსასხობად, პურის სახეობა ნახეთ კახეთში რთველზე, სადაც პირდაპირ გაუგავორებ ნაკურჩხალზე აგდებდნენ ცომის მასას და მაგით აკეთებდნენ პურს. დაიგე რაკნა. Anca, rătot găcar, doi înce murtmuli, să șacre sau vii, ta să acmi arga garafele. Febrițai. Mere? Au, ce, mă brăți ulei unde copii gătavi, anaris mă brăți ulei, da, tangul lupt cu mama, să mă rog, tabi trebuie să faci un siar, cu unda, da, vii, tot servire, băi, mi-ta ro, fizicul tău, mă vas, trebuie să faci ingrediente, da, vii, tebi să da, da, basta, vii, tot servire, bas. Apucheni! Am asta ca de mode male. Unda muhat, o da imaginea. Arau, șau, sarari, magistru, ra, unda muhat. Urmă gara, scoiba, iset temperatura zera, temperatura scapului lui Conda, da, gegme bicot a aguri. Am mers unde dau struvara. Arba, gumeli arunda, da, pe da, pe nahșir de gamă, scoiba. Pot, oaș, scoiba, tu ai tept serul. Rata, ce ce ce? An potul e psar, oaș, tept sugun, iar da, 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 nu era tu ai tept. Sugun, tu ai gădi și ce ce? Picio. Ești am asta, am asta, am toate, pe sos. Ertuț, ce ce mă, mismin, am potul e psar, doi, am azi. Da, am gândit, m-am scos, da, vaș, mi-i trebuie să-l scos. Dar gamă, uite, Luca. Nu te vor așa, bit. Rogul, potul e bidau, la gândit, mi-i trebuie să-l scos. Am, rap, ce, dar gau, iar. Da, potul e mi-i trebuie să-l scos. S-a devzit. Droi zucă lobis gamă, ucă i se au ida uiretro, orian, hela, cați. Zedze mă, uite, ce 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 mă. Carbodit. Ერთი პატარა ზეთის მოსატანად მაცივიდან. მოკლედ, უკანასკნელი სამი წუთი დარჩა და რომელიც ჩამოცდება სამ წუთს ულაღაც 20 წამში. არც კი, ხუთვეჭი. ოპა, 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 ოპა. მალე. ამიზე დავარჩი. შეიძლება, ახ, ეს ახა კარგად დევს აგე? კარგად. მერე, კაცო. მიდი. ვერ დავწებ შენ და. აი, მე მგონი ახლა ლუკები იგივე შეცდომას დაუშვა. რა? Ai ძალიან დიდ პორციას გააკეთებენ წინაზე როგორც უთხრეს. Ულუფა ნახევარს მიეტარენ კიდე. ჩქარა პური მინდა რომ დადო, პური. კიდე უნდა ბგემი. ხო, და. 5. ჩქარა გაიზიარა. 4. 3. 2. 1. ხელები მაღლა. სო. Bot, tu te-ai ucoi, se cau de sa camero, o la preșii au iriet, da, se ruleva ce se te are rogorz guinda, da, arta sa bolo sa heara, act, liancher, sa rogorz guinda, da, ce e. Cam o vida? Ano, amaze maximum, ima da bolo, ina rașele, bro, ca kete, saruți. Arts vizual, da, chemo, ho să arăt. Vizualurat kerti iseti gamovida, rogoriც chafikrebuli vkhonda, ert-ert-ti kitqvis nichnis kvash rcheba isel tsomi. Gemoebis argveshinia, vitsit ro gemoebis zis. Ubralot sousis konsistentsia unda ikos blanti da chven gvaqs tsqali gamotsebuli. Tsavedit, megobrebo, chemo kolegebo, chemo tskhovreba khalkho, tsavedit. Ai Irak, ești ca brazevul, mă duci, ro, memeșinia, ce da, nu? David, scot kerze, bis da gemov neba. În ahot razgoet, uis natias da Georgis, interpret irebuli souzi. Ktrop. Supi, it neba, supi souzi, gadimov svitu, supi souzi, zeșep, cerdevit, holotam, holot. Sousi. Georgi da Natia. Sousi sakonlis khortsi. Kartofilis fondanit.
წვანილის სალათი დამარინადებულ ბოლოკთან და ხახვთან ერთად. გამომსხვარი ბულგარულის მარინადი და სოუზის სოუსი პიტას ბურთან ერთად. შეგვიძლია გავცინჯოთ. დავიწყოთ. Რაც შეეხება თვითონ წვენს, ამ შემთხვევაში ჩემთვის ერთადერთი თქვენი გემრიელი იყო კი ბატონო, მაგრამ ყველაზე დიდი შეცდომა რას დავუშვით, ეს ხო მარლაში სოუზის გადაწყურვა, იმიტომ რომ მარლაც სქელი იყო, ბევრი ფენა გააკეთეთ. Და ძალიან ბევრი გემო და არომატი ჩაიტოვა შიგნით, ვიდრე მე უკვე თქვენ სოუსად გამოხვდა. რა მარლა. მარლაში რატო გავწუ? არ ვიცი. საბოლოო ჯამში მე მომეწონა თქვენი კერძი, ასე რომ დიდი მადლობა. მადლობა. მე თავიდან თქვი, რომ გამიქვირდა თქვენ რომ შეერჩიეთ სოუზი, რომ ეს არის ყველაზე ანტისექსი, ისე ვთქვათ. აჰა. ანტისექსი სოუზი? კერძი რაც შეიძლება რომ ბოშები უყურებ. ანუ ჩვენ ვამბობ რომ ანუ კერძი როგორ გესმის და რაღაცა რომ ფიქრობ როგორ უნდა იყოს თეფსე, ანუ ნუ არ ველოდებოდი რომ რაღაცა რამე კარგი რო გამოვიდეს, მაგრამ ნამდვილად ძალიან სექსი გამოვიდა რა. რა ეგ არის რა თქვა? ანტისექსი სოუზს ველოდებოდნენ, მაგრამ მიიღეს სექსი სოუზი. ერთადერთი რაც ნუ მე ძირითადად არ მომეწონა იყო ფური, იმიტომ რომ კი იყო გემრიელი, მაგრამ ფური უნდა იყოს ფუმფულა, რომ აი ეს შეისრუტოს. ხო, აი ეგ არის. მადლობა. რაც შეეხება ჩვენ დავალებას, რომ მიგვეღო მაღალი კლასის და მაღალი პრეზენტაციის კერძი, ვერ მივიღეთ სამწუხაროდ, რაზეც საუბრობთ, რომ აი ვერ ვიტყვით, რომ ეს მაღალი კლასის პრეზენტაცია. იმედია ჩვენი დაშვებული შეცდომა არ იქნება გადამწყვეტი და მოგვეცემა საშუალება, რომ შემდეგ ტურებში ეს შეცდომები გამოვასწოროთ. ერთი სული მაქვს, როდის მივერთვებ? მადამ ბოვარს. მადამ ბოვარს. მიხარია, რომ ერთი სული აქვს, როდის გასინჯავენ ჩვენ კერძს. ძალიან მაინტერესებს. მადამ ბოვარს. შორენა და ირაკლი, საქონლის დამარინადებული სუდი, გამომცხვარი ბოსტნეული კარაქით, ნივრით, ოხრახუშით და ტრიუფელის პასტით, არაჟნის სოუსი ნაღებით და შებოლილი პაპრიკით. ზესტაფონური მადამ ბოვარი. დარარარა. ის ბზერა მკლავს. გადის ზესტაფონში მატარებელი და რა ვიცი. გავყვებით მარა. უკვე მეშინია, რო სინჯავარ მეშინია, რა ვარ დარწმუნებული. ეხა არის ზუსტად დაახლოებით 11 ნახევარი, რა და 12-ის ნახევრიანზე კიდე შეიძლება მოხდეთ. ჩაალაგენი თები რა. შორენა და ირაკ. ყველაზე დიდი შეცდომა მან დაუშვით, რომ მადამ ბოვარი აირჩიე. მეც არ ვარ ჩემი არჩევნით აღფრთოვანებული, მაგრამ აი სხვა რა უნდა ამეღო ვერ ხვდები.
იმდრო ჯერ ეს ერთი არ არსებობს ეს კერძი. იმდრო აქ საქართველოში მარტო საქართველოში გეტება, მე მგონი, ეს ყველა ინგრედიენტი აღებული, მაიონეზი ჩათხლეშილი და მე ეს კეცზე ვითომ გამომცხარი და ძალიან მაგარი. ვაფშე არ არის მაგარი. მაპატიედე. ყველაზე კარგი ამ შემთხვევაში თქვენ კერძში იყო ხორცი. ძალიან გამიკვირდა თქვენ რო შეერჩიეთ ეს კერძი. Ukedesat gamovida vidre molodini khonda. Motsemuloba ikho. Ai eg mindota metkva, imitorom martla khortsi mets khortsi zalya momezona, sousi ikho, nu es ikho Iraklisidi aghmochta, magram ikho kargi lims ragats erti kargi gavigone. Martalia bevri tsvalebit. Magram kveni daval დავალების დავალების თქვენი დავალების შესრულება გამოგივიდა. Ну მე ვეთანხმები ანასტასიას, რაც იყო მოცემულობა, იქედან გამომდინარე კერძი შედგა ასე თუ ისე. მადლობა. ყველა მადამ ბოვარის და მე პირიქით ვფიქრობ ეგეთ რაღაცას, რომ მადამ ბოვარს კი არა, ყველა კერძს აქვს შანსი. ა, ხო გითხარი? ყველა კერძს აქვს შანსი. მეცე ვთქვი, მაგრამ მადამ ბოვარს არა. რომ გავაკეთოთ პრეზენტაბელური და თანამედროვე, თუმცა თქვენ დღეს ეს ვერ შეძელით. სრული შოკი მაქვს. ანუ შესავალი იყო თითქოს კარგის მოლოდინში, მაგრამ არ ვიცი. კარგის არა, უბრალოდ ცუდის მოლოდინი არის. აი, აგვიღო და დაგვახეთქა ძის როგორც მადამ ბოვარს. არ ვიცი. ანკა და ნინე, წარმოადგინეთ თქვენი პაფლოცკი. აჰ. ო. გემრიელად მირთვით. მაკარონი პაფლოცკი. ანკა და ნინე, ცომის ფირფიტების შერეული ფარშით. ხახვის და პილპილის კაფით, დამწვარი პურის ემულსია, პომიდრის და წითელი ბულგარული სოუსი, წვანე ზეთის ემულსია და ხახვის ჩიფსი. ხარ გარდაუცვლებოდი და არაფერი აღარ მინდა. მირჩევნია რომ არ უყურე იცი? მაშინ სახეების ეხარა სახეებსაც მეიყვენ არა. აი ისეთ აგონიაში ვარ, რომ ვერ ხვდებ ეხარ რეალობას, ზმარია. მე წერა თქვენი სხვა ხარ ვარ. ა მორჩთა ხჭამოსა დაიწყეთ. საიდან უნდა დაიწყო? ა მაინტერესებს. საიდან? ცოტა. ცო. იყავ ემზადები რომ დავიცვა ჩემი კერძი. გოგოებო, რას ფიქრობთ, გამოვიდა ის რას იყო დაგეგმილი? არა. რა არ გამოვიდა? ზევიდან უნდა ყოფილიყო მობრაწული და ეგ ვერ მოესწრო. უფრო ეგ არის პრობლემა მხოლოდ ამ კერძში, ხო? კარგით. აღნიშნოთ მაინც, რომ გოგოებს ერგო ყველაზე ბოლოს არჩევანის საშუალება. ყურებდი გონია რომ ეს გამოცხობილი აფლოცკი გამოვა უმი მოვა ცუდი, მაგრამ კიდევ ერთხელ გაგვაკვირეს ჩვენმა საყვარელმა გოგოებმა. ყველაზე ბედნიერი მაგრამ იყო ალბათ. მადლობა. როდესაც ყველაფერს ერთად სინჯავთ, ჩვენ ვიღებთ აი ამ უბედური კერძის, რომელსაც პაფლოცკი ერქვა, ესეთი მაღალი კლასის კერძს. არ ვიცი რა უნდა ვთქვა, ძალიან ბედნიერი ვარ, ძალიან ამაყი ვარ, რომ თქვენ
იტელები ყვილა არ მიიღეთ. ძალიან დიდი მადლობა. მართლა მოვისუნთქე და მივხვდი რომ შედგა ის არის რაც მინდა. რაც ობიექტურად მინდა აღნიშნო და გამოყო ეს არის ძალიან კაი გემოები. ეს არის სტრუქტურა კერძის, იმიტომ რომ ჩემთვის ამ შემთხვევაში მთელი თქვენი კერძის პიკი იყო ხახვის ჩიფსე, რომელიც სრულიად უსულობით დააკვდა ამ კერძს. მადლობა. მარტო ყურებად ვარ ქცეული, მინდა რომ არასდროს არ გაჩერდნენ და სულ მესმოდეს როგორი აი ამ ტანჯვის მერე როგორი კარგი რაღაც გამოვიდა. გოგოებო, საერთოდ არ ველოდებოდი რომ მაკარონი პაპლოცკი შეიძლება იყოს ეგეთ. იმიტომ რომ ეს იყო აი ყველაფერი აი რაც შეიძლება მომინდება ერთ თეფსზე, ანუ ხრაშუნა ხახვი, ძალიან თბილი და პიკანტური სოუსი. რბილი და ის თვითონ ფარში და ფილფი, ანუ ფასტის ფილფიტები. საბოლოო ჯამში შემეძლია თქვა, რომ ეს იყო ჰაი კლასი. დიდი მადლობა. უბრალოდ ანკადანინედან გადავიქეცით ჰაი კლასის ანკადანინედ. ვინჯებო, ჩხუბი მოასწარით და შერიგება თუ მოასწარით ერთმანეთთან? კი, მოასწარით. აი, ოჯახის რეუნიონი შედგა. ოჯახური კონფლიქტი იყო პატარა. რა ვერ გაიყავით რა, რა ვერ გაიყავით? აი, სამზარეულოს ფერები ვერ გაიო, ანუ მე წითლად მინდა ამას მწვანეთ უნდა. კარგი. წარმოადგინეთ თქვენი გრანდიოზული ჩახოხვილი, ბიჭებო, თუ შეიძლება. ჩახოხვილი. ლუკა და ლუკა. გამომცხარი ქათამი კარაქთან და მწვანილებთან ერთად. შებოლილი ჩახოხვილის სოუსი. ქინძის ზეთი. აჯიკის ემულსია. პორშირებული კვერცხი. ნაკვერჩხალზე გამომცხარი პური ამოყვანილ სულგუნთან ერთად. შემოდგომის ფერებში გადაწყვეტილი ლუკების ხედვით წარმოდგენილი ჩახოხვილი. ლე ჩახოხვილი. ასე ამ მიხვდა როგორც უნდა ჯამოს. გენაცვა. მიშა სამრევოს, ხო? ხო? ლუკა მე რაღაცა მოლოდინი მქონდა რომ საოცარი გემრიელი უნდა გამოვედეს ეს ჩახოხბილი, მაგრამ მე ჩახოხბილი ძირითადად მომწონს. ქატამი იყო, კარგი ქატამი იყო, მაგრამ ნამდვილად ის ჩახოხბილის გემო, ანუ პომიდრის და ნივრის სოუსი რაში უნდა იყოს, ჩემთვის ნუ ეგრე არ გამომდო. ფაშოტი მომეწონა, ფურიც მომეწონა, მაგრამ ბოლომდე ვერ გავეგე სამწუხაროდ ფოტოში. ბიჭებო, ძალიან დასაფასებელია ჩემთვის თქვენი მხრიდან, რომ ეცადეთ რომ ნახშირზე პური გამოგეცხოთ ქინძის მარცვლებით, ეცადეთ რომ ეს თქვენებური ვერსია ჩახოხვილის გაგეკეთებიათ და მერე ჩვენთვის გადმოგეტანათ, მაგრამ ყველგან დაუშვით შეცდომა პროცედურულად, ანუ ტექნიკურად გაკეთებაში. რაღაცები არ ქონდა მართლა დასრულებული და ჩანაფიქრი რაც ქონდა კერძში, მაგრამ თავარი არსი გემო იგრძნობოდა, რაც იყო მთლიანი მუღამ ჩახოხვილის. ლუკებო, ხორცი ნორმალურად მომზადებულია,
რაც მნიშვნელოვანი იყო ჩვენ დავალებაში, რომ თქვენ უნდა მოგეტანოთ ჩახუხბილის გემო და პრეზენტირებული და ნამუშევარი ჩახუხბილის გემო სამწუხაროდ ვერ მოვიდა. Საბოლოო ჯამში დღევანდელი ტური შედგა და თავისებური ვერსიები წარმოგვიდგინეს, რაც დასაფასებელი არის ჩვენი კონკურსანტებისთვის. Არა, მიშა? Ну, კი, თავისთავად. ხო. Ასე რომ, გონია, რომ ძალიან კარგი ტური გამოვიდა და კიდევ ერთხელ ოთხივე წყვილს მინდა დიდი მადლობა გადავხადო ამისთვის. Რა შეეხება გადაწყვეტილებას? Ara e rtuli gamisatsnobi. Tu vin gaxta am turis lideri. Da, ratkma unda eseni arian ankadan ini. Filosof. Ai bova. Ai e ikiti bedineri momenti ta ramdeni mtsqalebis, mara es khanaira da. Marto mashin mkhonda, rotsa kitelali da msakhurats da ekho. Kide bevri gokneba. Autsilebot. Egre miatsekit. Etsdeb. Proiectul Adgil și Inarciune Ben. Natia da Gheorghe. Gilo Tsau. Mulțumesc. Es nervioba turme Hilda am qualaflat. Kholo ra chegexebat tken. Shorena da Irakli. Lukebo. Ერთ-ერთმა უნდა დაგტოვოთ. Არა, საღში წასვლა ნამდვილად არ გვინდა. იმიტომ რომ გაცილებით უფრო მეტი შეგვიძლია, ვიდრე მადამ ბავარი იყო დღეს. წასვლა არ გვინდა, იმიტომ რომ მოსაგებად მოვიდა. ჟიურის გადაწყვეტილებით თანძრეული გოგო. უფრო სუსტი წყვილი იყო დღეს ლუკების გუნდი, ამიტომ პროექტს დაუბრუნდა ლუკა. Დიდი მადლობა ბიჭო. შორენა და იაკი, თქვენ გადასული ხართ კონდენატორში. მაგრამ ბეძვე ხართ გადარჩენილები ეგიცო. იოდნა უკეთესი კერძო ყოფილიყო რუკების აუცილებლად გაგონდებდნენ. გული ძალიან წხდება ალბათ. რა თქმა უნდა, ძალიან. ანუ ესე არ დაუნებდებით, გამორიცხული. გელოდებით. გელოდებით. კამბექი დაიდება. დადეგი ბატონო. ჩვენ არ დაუნებდებით. არა, ჩვენ არ დაუნებდებით. მარტივად რო თქვა. მოგუშორებს, მაგრამ არ ვერ მოგუშორებს ვერა. ეხა პირიქით, ეხა უფრო ის მოგცეს რა, სტიმული მოგცეს, რომ კიდე ერთხელ გამოვიდეთ და ვაჩვენოთ. და კიდე ერთხელ. გამგოგდები გამოვალთ, კიდე გამოგდები, კიდე გამოვალთ. ღირსეულად გავაცილოთ ლუკების სტუდიიდან, ნამდვილად ჩვენი ოჯახის წევრები. Eta imat ra ukharia ukhar. Badi ugaru aria, raitsia ra elodebat ara. Jer sada aria. Kargit. Movida magati drots. Chen drots movida da ojakhoris idealuri variatsi gvak mopikrebuli da zan tavdajrebulebi vart. Ha, gigi mzatkhar. Sruli art, zeostri unda movamzadot. Dghisqvis sho zalien gasakusul khasiatsi vorde mondomebuli. Kho da metsi mikharia, itsi mgonia ra ragat zan saotsrobas gavaket. Zustat vici, ok? Movida tkveni jerits. Erti naklebit darchit da proekts gamoedishnen lukebi. Minda gitkhat rom ariqo advili, magram namdvilat saintereso da ganskhovebuli kerdzebi miviget. Tkven shedarebit meti dro kondat mosafikreblat. Ამიტომ თქვენგან ლოგიკურია რომ უფრო მეც მოველოდებით. იქნება. უნდა გახსოვდეთ რომ თქვენგანაც იქნება ერთი ისეთი, ვისაც დავემშვიდობებით. პროექტი კიდევ უფრო რთული გახდება და გამოიმარჯვებს მხოლოდ ღირსეული და საუკეთესო. მას კი საჩუქრად გადაეცემა ოროთახიანი ბინა ინჯგუფის კომპლექსში ინ დეველოპმენტი დიდი დიღომი.
საცხოვრებელი სივრცე, რომელიც შენდება თქვენთვის. Გადმოდი შინ. Მოემზადეთ თქვენი კერძების მოსამზადებლად. Იქამდე კი მიბრძანდით მაგნიტიმაქსში და აპინოქსში და შეარჩიეთ თქვენთვის სასურველი ინვენტარი და პროდუქტი. Ojohoris idealuri recepti gomfikhe. Ki modedas moutqnavta agar unda magdeni gatavdes. Is ketskhogriam. Che vardazes moutqan dedis tsakitso da gatavdeba qora. Chemi gjera? Modari, modi me patara var. Modar. Moti. Oketebt karamelis rebul khaxs. Netavidet. Ajiga mogekneba bostnaulis. Netavidet. Mikrobtsvadirebis salati gekneba. Să trelebi de arce, rălățevi, da? Când au găcut neva cartă pe rișem țări, caracta mi-o tăndă o hrăhuștă în ertată. Găcut neva bulgarul, îți martan, șeză la bul, am văzut culit. Piruelic și cadauți mitet, ostri gaucot, horții țalke mă uharșot, da, titon ostri sousi țalke mă am zadut, da, e supe, cota, უცხოს გახდის. ასევე გადავწყვიტეთ, რომ ოსტრს დავამატოთ მარინადი კიტრის და კახური ნაზუქები, რომელსაც კახეთში აკეთებენ შემდეგნაირად: მოშუშულ ხავს და ღორის მუცლის ქონს ბრაწავენ და შემდეგ ამიცნებენ ცომს და აცხობენ დედას პურება. წავალ მე კარაქს მოვიტან. ლურბაკი სამოიღე, ეგ ჯობია. კაი. ყველა კახელის გული მაიგო ჩემ გარდა. ერთადერთი კახელი ვარ. რა, ნაზუქმა? თუ მე? Შენმა გამომწვარმა ნაზუქმა. აბა, ვანციკო. სიმღერა შემოვძა ხო გამამხნევებელი. აბა, აბა. ეს იქნება ოლიმპოს ღმერთების საყვარელი კერძი. ბოდიში ერთ. ნეჩევო. და ოსტრის გარეშე ვეღარ გაიძლებენ ოლიმპოს ღმერთები. პირველი აზრით, რაც მოგვივიდა, ეგ უკრაინული გემოზნამატება და ჩავამატებთ ფარში შებოლილ სალოს თავის ძვენსაც მისცემს. რა თქმა უნდა, უფრო თანამედროვე ვიზუალი ექნება კერძს. კერძზე იქნება სამი სოუსი, ერთ-ერთი იქნება ბოსნეული სოუსი, რომელშიც იხარ შეება, მაწვის მუსი, ქართული გემო დავიტოვოთ და კიმჩის ემულსიას გავუკეთებთ ზევიდან. ვიხმართ შებოლილ პაპრიკას. მე ვფიქრობ, ყველა ზე კარგი იქნება, არ ვიცი მე ქართულად. ეს კარგია, შვენი. თეფსი გვექნება, კატლეტი რა თქმა უნდა, გვექნება პიურე, ბეკონთან ერთად და კრემპელთან, გვექნება სალათი, ფრეშ სალათი. ერთი კინძი, ერთი ოხრახუში. და გვექნება რა თქმა უნდა, ჩემი გაკეთებული ტომატის სოუსი, რომელსაც გავწურავ და რაღაცას მაგასაც მოუფიქრებ და გავამდიდრებ. ჩვენ ჩემი დასაჯა. აბა რავშობით, მეგობრებო, მზათა ვარ. Ყველა მზად არის, ვინც არ არის თავის თავს დააბრალოს, დავიწყეთ. აბა, შენ დაუკარა. შეგახსენებთ, რომ სამზარეულო აღჭურვილია Samsung-ის ჩასაშენებელი ტექნიკით. თქვენ გაქვთ 1 საათი და ეს დრო ჩაიხდოთ. ახლა დავიწყე სუკის დატკეპვა, არ მინდა ხორცის მანქანაში გადავატარო, მინდა ცოცხალი და უფრო სტრუქტურიანი ფარში რო იყოს. აუ, ეს შალის სუკი რამდენად გამოადგება? ო, არ ვიცი, ყოველში პირიქით ცხიმი უნდა იყოს. ამ უკრაინულ სალას ვამატებ ფარში, იმიტომ რომ მისცემს შებოლილ და უფრო სასიამოვნო გემოს და ამატებს ცხიმიანობას ფარში და ფარში არ იქნება გამომშრალი, იქნება წვნიანი. Ну, а ради ხა იმის ვიპოვო, რა უნდა ჩავდო. Ну, არ არის, ну, ვერ ვიპოვე, რაც უნდა მივატანო იმ ხორცს და რაღაცებს გაატაროს მანქანამდე. რაკე ნატალია გააყოლებ პლასმასი? ჩემი კატლეტი და პიურე საინტერესოდ დაიწყო. მარა გადავრჩით. მომიწია მერე იმის გადაყრა და მერე თავიდან გაკეთება იმის, რაც გავაკეთე. მე მიშდედი კუნა. დავიდა, ოხ შეგენაცვალა. იგი რომელი ნაჭერი გაქვს ხორცის აღებული? ნეკნი, რა თქმა უნდა, შე. ამ საქმისთვის ნეკნია საუკეთესო. აუ, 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 მინდა. უნდა მოსულიყო ის ძალიან მაგარ ოსტრს გააკეთე. მარა აი ვიზუალის რა არის?
Vachchengenatu, estrapagar minda. Nino. Ha. Pare picroro es nerviulo bisremlebia. Tegi bisremlebia, ro kiderat sasla isere. Chevit makatsiari es. Khverton shemo Nino, isem rat omacherevineb. Şimdi când am început să dau idei, gândeam că cine a zis de mici lucruri. Răgătă, mă duc la halet abuzor să dau idei. Nu dar tân talie, tân micu nu avem. Nu dar abilă vidică talie are răgătă. Agar chemit via, mat, agar chemit. Uzi avogari, văsă. Chem, chem mă gubari. Dăm din mesaj. Martu amanitis. Chem o geva sam. Şeful, Martu amanitis, erte draga mugulie. Dilit samsa pusit ademere modia gaslaise. Agarți gartobari, centuis, agarți agara peri agara. Nu dar mi ara, să cânde certe. Mega bulea. Ert chiar niște tic erdui nu mă Anti să agaru arec neva, ce mega să simți? A cahui ro arec neva, ce mega să spai sebe. Hoșei. Ojahuri, ojahuri, da. Ese ari ojahure. Agerari xafuzur pas. Nerupskaiște. Am tine cafe cu acpicio. Guanțau. Petona. Tu vei gavedit. Șarval costum mic idi. Peto. Co una mi ma cu dilo da. Kishuar da itan. Gen se bit cu arta val mama cel. Tu ara da kiteli cu mai insa mac. Gena da ibici scorțil și rachau itu au cuviti. Esi cine mai este? Ai ni roi cei de șans. Ki petona. Sul mindo, dar o viață se stăvă bine, ce am tis hachus de acela, o era vin urmă aher, ha Gheorghi mea stăvă. Dar am agrat cu ce. Și am decât ceva este, a este, da, de titeps, da, este unul, da, a este, da, a este. A, de ce nu este, da, nu e. Mă era vin mă stăvă, nu mă am de fapt, de ce mă. Da, o ce. Echa mi-a dat un scop. Da, m-a fixat, da, pic, gada, mi-a dat ეს მე ვაკეთებ ამას უბრალოდ. გიორგი დღეს არის მთლიანად ჩართული პროცესებში, რაზეც დიდი ქება და დიდება გიორგი შენ. დავი ჯერ ის მეტი არ გოუკეთები არაფერი და. ხუპავ ბიჭო. რასაკე. ჩუ, ეს რა მაგარი რა მაგრამ მე დავამკვამდი. დედა მალე ცოტა. ვაა, ვაა, ვაა. ეს ვინა არის? გიორგი, ო, ჩა გიორგი. Mă uca parșii mzat măcar. Iurat, e ca vițcep sos. Iure ar gat mă cu evitește da. Combustul sezonii ar adat să am meruiu obun don să am magari combustul are titi xani mochașua un dat sota odnă tu gagoe para tagoșile bahelepși ra. Ми зробили чотири штуки, тому що ми дуже нервувалися та гадали, що щось зірветься і в нас не буде одного блюда. Ось дуже акуратно, прошу, він дуже ніжний. То це був дуже важливий момент. Я вдохнула повітря та почала зав'язувати. Mi mă gândesc că ai xlă compostos potol chiar gaba câtebi gaba că și gătul gaba câtebi na peuri potolia mangoldia ispanac chiar gaba câtebi nu era să creiate vii ce gwe to. Acțiun velo debi troța. Ro adudez da dau nici nu tro. Când am nano brat o arbar monatule. Nata, zan didi xuarari, nat. Ai, ai, îi trebuie să iei de vreo putebi. Ჩამჭრელი ახალმე თუ უბრალოდ მართლა ინტერესებს. ერთ სალს ვაკეთებ და ამიტომ გავთვალე 150-180 გრამზე სადღაც. ჩემთვის ერთი ადამიანისთვის გავთვალე ისე როგორც სტეიკი ითვლება დაუშვებელი. მოასწრებს. ნახევარი საათი დარჩა. ვიცი ახლა უკვე ვდებ. მოიცე სხვანაირად ვაკეთებ ცოტა და ნახავ რა. Mișlenii donisat velodebit nata. Poți ai mațel de vacanță. Mișlenii. Asta urmează de atunci amiani catleti mișlenii donieni tavi ar bumbac levi. Ana, uite de exemplu elia de isara cuia. Tante își scoate tapa tare odată. Ori chiar unde dau doar tine unde dau. Da, cum nu gheu. Mide. Anu burgeri cu puris galis. Na hot. Nu replica biro bu didia. Rom burgeri sari ragat ragat sa mani mokmeda da gada utu dar kame ke tabina uko is versi arat misham nu amazate kulturuat mi mani shnaro itse didi et soda. Ra khura drebiani khar. Me. Ara. Ra. Ra.
ახლა ვაკეთებ აჯიკას, რომელიც ნინოს რეცეპტია და მე მანდო. ახლა წესაკა უნდა ჩავაგდო და გავტესტავთ რამდენად არის ცხარე და რა ცხარე. Ei bine, o ațade. Am ațade. Țarie, are uapșe. Țarie, e. Țarie. Ca singe, e ca ce. E sare, cum am gândit, când era. Și ca singe, ca ce. E sare, e. Țarie. Țarie. O așa, mi-a zis. Sați telecurt, gheli. Tu gine, ha, orpeh se da. Soeri, hai, acoarme. Da, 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 Nu am gândit blenderi arăt scarabs. Bijo, tardino, arăt scare. Merocam scare, am așa rău șobi aga. Erti, ori, sami, otri, huti, ecusi, șevidi tita cauciam. Da, ce am tan scare aga? Si scare și au ichul lui, pa ce am blender. Și acum care da, e gadis da, gadis, e sos da, e sos. Ești verti, nou tardis da, e nino sosi gasin, ce scare ar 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 Agica, ager, mișa, agica, spăcă în detalii, tu ești, agica mi-a colegă. O cea guanțau? Clar, scol, în momente, mi-a luat guanțau, unda și ea co. Fenieri, cam o ghivida? Rom, ragața, vedul și în toi, scol, pliarga, de i cu. Rodzoli, schiji, n-am o gosma, aba guanțau, da, ce che? Maruța, ara, magdache, nebuli telefon, se dar o ați lipind de bauache. Cam chleu de guanțico! Dacă ți-a armovit, Ioan. Ai, dai, tange, ce mi-a dat tange, tu n-a. Mem, eu ligi. Hitler sa. Că da, tu ai o ieșire, ce e că ai și. Ai care? Au și cu arița o amas. Mă uit, abar. Anu, just a dai acum de da, ce o ista? Ormoc steli, magismetic, iar aperi mică tevi, a gogura garții. Mebi, ban, helep sau uite, ce-am spus? Ehle, e groic, met cu au. Cheli tapitam ce-am dat, da, gara. Argat, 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 ce-o. A, e gari, ce-o, caia. Cațări, harda, șau, brale, meni, guanța. Pe hoi, strogi, caleb, magrame, va se va. Oh, macla, e obnedi. Aba, ati țuti! Ora pumpule! Natalia, e scani si hrașuni, arda cargos, ati țuti, magan. Vahure, apa, strunda, șeubrățo. Am estoma, da, sa andidi, medi, macro, mova, straf, șeubrățo. Ce poți mine? Maslo treba. Porval se adin. Erti tol mă gagveha, da, zustat sami berce. Давай.
Როცა მისი აშენებული კოშკი გახსნეს. იგივე განცდა ექნებოდა დარწმუნებული ვარ. ჩემი ინტელექტი გაუსვი მან ხაზი. აი, მიშლენი არ ამა. გუსტავ ეიფელი ვიცი, მე მიშლენი არ ვიცოდი, მაგრამ გუსტავ ეიფელი ვიცოდი. აბა მე თოგიშველი, ეს არის ყველაზე ტრაგიკული მომენტი ყოიმე. სულ მაგ ქვაბის აფეთქებას ველოდები და თან კიდე რამდენს უძლებ. თან მეც არ ვდგები ქვაბის მხარეს. აბა Dai, coca, gmerto, mai cehla, ești cu una, aha. Gmerto, dide bulu. Gmerto, dide bulu. A, kishoar da, ești bicho. Ari, vișu, vișu, vișu. Sau o țăreba, ara. Ai Darcea, bolo, huti, tuti. Uite, nici o nejară mă выкладываем, як я. Жаром, жаром, жаром. Ні, ну що там? Ара, ісе раз сашинели шестома, маграм, чем звали у фігурнели їх не було. Мен макрателі. А хуй ти його. Веди, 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 веди. Прошу, дуже акуратно. Дай. На. Ей, камза, дехо, ей, камеші. Чакави хели магаши Георги да амоиге да исе дақаре. Эсе амоиге хели. Расе ფერები მაგით. ოკეთების პროცესში რომ მიჩქნა თავი ჩააწიო რაღაცას ჩავარტყავ. და ჩავყავი ხელი ამ ადუღებულ ზმანში. ოჰოჰოჰო. დაი როგორი ამოვიდა, იცი მე. აი აი ხა ხა ხვიდე სნაი და მე საფუძი ჩემთვის. ეგრე ნახე რამ ჭიშხოვს. 3 წუთი და 45 წამი. აი ეს რო გადაგესვა, ხო წინ იქნებოდი ეხ? ეხლა გამახსენდა, სამაგერო თამას ვაკეთებ რა, თან ნერვიულობ, გვანც არა პუტირი ხარ ყველა. 3 2 წუთი დაგვჭა. არა უშავ რა, კაცო. 2 წუთი ჩვენ წერს დაერჩა, ჩვენ დაგვჭა მთელი ცხოვრება წინ. აჰა. აჰა, ჩემო წვირფასო. ეს რა არის? იმის ხლორტია, ნიახურის ხლორტია? არა, არა, პატივცემულო, კიტრი. გამარინონებული კიტრის, ესე იგი კრემყველით ამოტენილი. დიახ. გვანცა დაუბრისულო, პური იყო თქვენთან ნახსენები და. კი, აი, გამოვიღებ წუთი წუთს. გამოვიღებ პურს. ანუ ეგეც ხდება. გენიოსი ხარ, გვანცა. Наталья, შეგვინახე ცოტა პიურებს. კატლეტიც. Салати, как? Пантос. Боло цути! Игреби хар, калхо. ები აიღეთ. აი, არა უშავს, გადავერდეთ სხვათებზე. მიდი, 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 მიდი. სამაგერო ჩოუკაი. საბედნიეროდ კირკეს სტენდზე ბევრი არჩევანი გვაქვს, ასე რომ არ ინერვიულოთ მეგობრებო, ყველაფერს მოარწმენ. გიო, მიდი. გიო, მოკლადები. Дякую. Трохи акуратно, будь ласка. Я не могу больше. На, посмотри. Катя. Ту ასეთ მიвихმარები რა. მიდი წერ. გიო. Ну, смотри, всё, Игорь. А, такაც მომიკვა მთელი თეფში. Ау, ბიჭო, მე რა. ბატონო. ნახე, იმაზე გადაესხა. ათი, ცხრა. მოდი მიუდე ფულება. 7. ო, 7 6. 6. 5. 4. 3. 2. 1.
ხელები მაღლა. სილამაზე მიკრომწვანილის ვენოკით გაუბედურეს. იმენა მართლა რუც რა გამოიქნება დედასვიცოვა. ჩამიდეთ. ინტერესი კლავს. ერთი სული მაქვს უფლის სულის და განსას კერძი დავაგემოვნო და. აბა, ჩვენ მზად ვართ. წარმოადგინე. Ce întâmplă zahăr, mă urge rupro metat zahăr. Mi-e tuit, mă Ostri. Gigi da Gvanța, darbilebuli sakonlis neknebis ostri, damarinadebuli kitri kremhvelit, kahuri nazuki mobrazuli goris tskhimit. Zan meșino da, rogori prezentațiit moi tanten, ostrs, uflisoli da guanța. Da, da, mișnoro, sacma od, tahueți lat, argat, ciuenișo, gazlu timisa șoleba sroț, ința huidet ca nu-i tarde ta, tuentau și tuenii ahali, mea acmovacinot, culinariul tău s-a zis, da, egari, ce mochișoar da, atpicio, sustat, Da, ce mă gândesc? Radzgwinda. Gira, Ima și aici, iar smei pare bodaro, chemriel care s-a agătat de pirda pe ugnebe, magram, cu indodaro, dagoenaha, upro, tana medrove, upro, magalidonis, prezentație scherzi. Radz, tres, șuen, când gan miu. Ta madluba, orives, urmese, amistus. Este cu albat sau că de soastre, rad albat mici am, iar simar te lăugit rad. Așa măcar, ia. Este cu ce-mi tui sau că te so complimenti, rad ce-mi tui sut cont. Ege ti nazi, horți, iar mici am, ia, u cuet zahan di dihania, da? Martla, ocea că pe hart, da, s-a tot, arți mi picrie, ro, kitri, crem hvelis, șic tau sitro, i knevodera, s-a tot s-a interesat, da? I ho u gevrevis. Magram. Mindagnișno ro micro mțuanili, amitom cuie micro. Ro ai su sota ro ro copiliho. Și nici n-a să iertă tarme knebada. Ai ane să simți ora ta gnișno rat kma unda, pe vrea duprona clebe micro mțuanili unda ga mă închete bine, da iknebada idealuri, ubral dva brale bimestro țalien da uipeni în moment și da momivita zetmet. Აღსანიშნავი არის ცალკე ეს მარილიანი და ლორიანი პური, რომელიც ძალიან მომეწონა, რომელმაც დააგვირგვინა თქვენ მიერ გაკეთებული ეს კერძი და ოსტრი, რომელიც მე დიდად არ მიყვარს, მაგრამ ესეთი რო ყოფილი იყო რესტორნებში, მე შეუკვეთავდი სიამოვნებით. Მადლობა დიდი. Ხოჭა გვაც. Gheorghe de Cația, armoat ghinet, coenic erzi, șuac zașiki, șemogem tratetit tep și magram, memgoni mai ins moat sarit, ho? Da, gada arcit. Sota memgoni, magram mai ins. Pact iaros amivec erzi, sahezea. Nu pe gimnezi. Oh, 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 madloba. Tolma. Thank you.
გიორგი და კატია. ტოლმა კიმჩის და შებოლილი ზეთის ემულსიით. წითელი სოუსით, წვანე ზეთით და მაწვნის მუსით. Პირველები რო იყავით, ახსოვს. პირველი თქვენი არჩევანი რო ტოლმა თქვენ თვითონ არჩეთ, ეგეც კარგად მახსოვს. Და მინდა ვთქვა, რომ არასოდეს არ აღირჩევიათ. Baiaca muisunt că e cu cât să ne gai nișani iar este mai amgoni cam o grijă. Ce am tăiș tu ai prezentația? E ca ulamazis. Cum e să ce e heba? Idealul ati poți să lăsa angarcat. Ix nu boda. Ra ce e heba sauze mega ughiști da tu ai aruici. Ne-am dulat aghmăcenaris, șebolili salis gamoqeneba, șiktavshi mișen shezeli, Gheorghe, ne-am dulat tsunda udebeli, tolma gagwikete, romelmats me Ucraina momagona. Voi, ძალიან გამეხარდა. Gamoguvida sabolo jamshi, imton Mishas Ucraina momagona da zustad magis gaketebas vstilodit tavidan. Მეგობრებო, თქვენ ნამდვილად კარგად მიდიხართ წინ. Მადლობა დიდი გემრიელი კერძებისთვის. Მადლობა შენ. ძალიან მომეწონა ეს კერძი, იმიტომ რომ რაღაცა სხვა კუთხით დაინახე ტოლმა. დაინახე ხოდომ. იმიტომ რაც ძალიან ხშირად ვაკეთებ სახში, ამიტომ დიდი მადლობა მისთვის. მადლობა. სახელო ჩვენ. ნატალია და გიორგი მოგვიტანენ თავის ინტერპრეტირებულ კატლეტს და პიურეს. კატლეტი და პიურე. ნატალია და გიორგი. ღორის და საქონლის ხორცის კატლეტი. პიურე რძეში მოხარშული კარტოფილით. ბეკონით და კრემყველით. პომიდორის, ნივრის და კარამელიზირებული ხახვის სოუსით. ქინძის, ოხრახუშის, დამარინადებული ხახვის და მჟავუნას ცოცხალი სალათი ახალი ტყემლით. ვიზუალურად ჩემთვის ჩვეულებრივი კატლეტია. ხო. Tavisi piere, ce o lebrevi katleti ta pyure. Ama sta restorano surkhe. Ani aqts. Rats ar metsa. Kargit, modit kapsinjot. O papuki ki ari. Ne vilo. ეხლა ნახოთ. გემოები არის შვენიერი. მაგაზე არ დავს არა და იმიტომ რომ პიურე გემრიელია, სოუსი გემრიელია, სალათი ძალიან კარგი არის და იდეა თვითონ სალათის ძალიან კარგი არის, მაგრამ სერვირებიდან გამომდინარე ეს არის გემრიელი სახლური კატლეტა პიურე. სარესტორნო კერძი ეს არ არის ბოდიშით. ძალიან მინდა შევეკამათო, მაგრამ როგორ შევეკამათო? ი ძალიან სწორს იცახეს. მე ცოტა ვცუხვარ, რომ არ გამოვიდა ის, როგორც თქვენ ალბათ ჰქონდა დაგეგმილი. Просто დროის მიხედვით, ანუ მეორე პორცია რო გააკეთეთ, კატლეტის მეორე პორცია რო გააკეთეთ, რაღაცა ვერ გამოვიდა ის, რაცაც ალბათ ყოფილიყო. მაგრამ ძალიან გემრიელი კი იყო და მე სიამოვნე ნამდვილად. მართობა. ნატალია ზემოდან აკეთებდა პიურეს და
ai nerțuim un diodar, varda gimalot, hertisulim contarodis ca sinceavdida, n-am duilat, azalian gimrieli, azalino hieri, piure, ca agetem. Magram, ce în mod homnili box me gobrebo, rom, mă uit anot sarest ornom, variantic erzis. Salat normaluri, sosit normaluri, magram, ai prezentația, prezentația. Tavaleba are reșesulebuli 100%. Parim folot, ერთი შეცდომა ეს არის ვიზუალური. Და რა უშ, სწორი გემბიელი ხო ვარ. Მე გემოზე უფრო ამით ყოლა შენიშნის მიხედვით. Დაგვრჩა ნოუდარდის და ნინოს კერძი და საინტერესოა რანაირი ოჯახური მოგვიმზადეს ამ დაძმამ. Ოჯახური Nino da Nouda, Nagvercxalshi shebolili ghoris mutseli, kartofili okhrakhushiani da nivriani karaki, mikromtsvanilebis salati, karamelizirebuli khakhvi, ajikis sousi da gamomtsvari tsiteli bulgaruli. Chen gamoiqureba ki menaneba am kompozitsiis areva, mara sva gza arago. Opa. Și ragaia, și în vestul zarmit de ragaia Coca-Cola. Pot fi, da. Da, uite, scot. Imitro, esare, is, tavalebis, 100%, 600 romelic, cuen, cuen, mogeț, imitro. Horții dialogat ar fi un zadebule, hahvis, imogiacul și romesc, etetim, tavar, ingredient, hneburi versie, ca să arunc în romesc, asta e gembrieli, iar microntoanele bisalate, ufreșe, si ugembrieli, este zanca, ai simjaue, da, soțhali gemu, e bise conda și gnita, este tu se balanste, da, ai es bulgarul, singe, singe, da, ai vermi, hutira, arată. Nahes, sousi, romelic, tabida, raga, zdida, dar smomec, ona, da, Elena Eriče mi pikrebi, ga kartla, cu inima kerzma. Midi, Miša, gvake, gvake, gvake. Zustate, gari, sanu, rogori, nairi, ojahi, kart, cu in. Ეგეთი კერძი გამოვიდა ფერადი, განსხვავებული, რაღაცნაირი, თანამედროვე, მაგრამ მაინც ქართული და რა თქმა უნდა გემრიელი და ლამაზი. მადლობა. Ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. მადლობა თქვენ. გემრიელიც გამოვიდა, ლამაზიც გამოვიდა, დავალებაც 100% შევასრულეთ. სამივე ჟიური შეგვაქო და მიკროფონი მინდა რომ დავაგდო. Yes. Udaua, da, amis gameoreba ar mumbezrdeba, rom es proiecti, sakartveloshi, nomer pirvelia, gastronomii scharishit. Albat, da, mi-a dat. Rače, e heba, gada, scotile, bas. Mm.
ძალიან სამწუხაროა რომ კიდევ უფრო უნდა დავწოდავდეთ და ერთ-ერთი თქვენგანი უნდა გამოგვეთვშოს. Თუმცა არსებობს წესები, რომელსაც ვემრჩილებით. Სანამ დავასახელებთ წყვილს, რომელიც პროექტს დატოვებს, იმასაც აუცილებლად უნდა გაუსვათ ხაზი, რომ დღეს ჩვენ ყველაზე მეტად ეხლა აქ რაც გაგვიჭირდა იყო ლიდერის გამოვლენა. Იმიტომ რომ მივიღეთ სამი თითქმის თანაბარი სიძლიერის კერცი. Თუმცა მათშიც მართალია მცირედით, მაგრამ საუკეთესოები იყვნენ. Dazva, no dar di Danino. Ilo zau. Mogeți să cutărtăm să cum am magali, ca mă să dau ce se dă, aia când în ceavă. Ra ce e hebat cu ils? Romelis daptoeps. Madluba monatile obistuiș. Madluba ce în proiect și opnistuiș. Agram, tres proiect stoiu tu Natalia da Gheorghe. Didi madluba. Voi la pristis. Pirikit tu cuen qualas didi didi madluba. Dam sakhurebuli tashi jirdeba, khalko rakchi, ro. Madluba. Pirikit tuen didi didi madluba. Chota miwechvia, mi qualas utkhari ar mindoda realurat proiektchi gamosno, magram am din gadaviuba da, ochna sa acum si iau mașta, do, si nu pare bună, si pare ok. Kuhare da, si 20 de megabre! Da, gibrunde, vid, mom de unul sam șabat. Kansa cu trebuli da, cu elaze gamurce ulituri, cu ihuret.